ჯოხს გაუკეთებთ აქედან, ქვემოდან შეუყენებთ, ჩიტი შევიდა და ზემოდან რო ეცემა რა, ელემენტარულია. ახლა კაკანათის გაკეთება თუ არ მინდა ახლა კაკანათის გაკეთებას მიყო ხელი, მაგრამ ვინც არის კაკანათი რა არის, დაგუგლეთ რას აკეთებ ბატონო? რა, ვერთობ. არა, მომისმენე რა, როცა ჩვენ რაღაცას მუშაობთ და ვიწერთ, მოდი ნუ გაერთობ. მერე მიგიშვებთ ყეშ და თქვენს უგადათელე ყველაფერი. ანუ კაკანათი შეგიძლიათ გააკეთოთ და მცირე ცხოველი დაიჭიროთ ან ფრინველი. ანუ თევზზე შეგიძლიათ გამოიყენოთ, ცხოველზე შეგიძლიათ გამოიყენოთ და თავის დასაცავად. ა? თავის დასაცავად. იარაღის დაამზადოთ, მედიცინაში გამოიყენოთ, გათბეთ, მზისგან თავი დაიცოთ, მიიმალოთ. და თოკათაც გამოიყენოთ, იმიტომ რომ კაი მაგარი გამძლე თოკია. გირჩევთ იყიდოთ? მეც ვიყიდე. რავი, ყველგან იყიდება რა. ყველგან როგორ? ტაქტიკურ მაღაზიებში. აუ, ტაქტიკურ მაღაზიებში იყიდება. ინტერნეტში შეიძლება ესა ნახოთ, ეს კაი დიდი ხანია, კაი ნაბრძოლია. თუ საქართველოში ხართ, ჯობია რომ ამ ფერი იყიდოთ. არის კიდე უდაბნოს ფერები, მაგრამ უდაბნოს ფერები არ გამოგადგებათ.